I'm waking up to ash and dust. I wipe my brow and I sweat my rust. I'm breathing in the chemicals. I'm breaking in and shaping up, then checking out on the prison bus. This is it, the apocalypse. Whoa. I'm waking up. გამაჟგარებ მდგომარეობა არ არის აქ შეცდი დასაში გორი გილა შეტევი გამაშენი ცული ერთიერთია შეიძლება კიდე შემცირდეს აგარიჩის ხაობა და ასე წარი ორი ტოტკი ორი ტოტკი დაიენ ანგარიში გატანაბდა კიდევ ერთხელ 33 გავაშენიშვილი სახიბათო მომენტი და ერთი წოლი გაიხსნა ანგარიში დაწინაურდა თბილისის ლოკომოტივი მარია გავაშენიშვილი მისი მეათე გოლი გავიდა გოლი, გაიტანა გავაშენიშვილმა 3-2. პირველი ფინალი შესაძლოა. ზეპა და დატრებაზე ძალიან კარგი იყო გავაშენიშვილი, თუ აქტივირდება ფეხი. 100 და 60 მეტრი ანგარიშის შეტევა.